Vaktan gider bada gudli sojakşı. İzde bada sveti çolis ezoşi. Emitorum agis mama egre khansadiko da ibada tornetşi. Emitorum ikusa xurubda maşim gudlat. Mere iko sveti çolvelşi. Da ნაბიჯ აი ეგეთი ხო აღზრდა მიიღო გიმნაზია, შემდეგ ნაბიჯ სამი ინსტიტუტი დამთავრებული პეტერბურგში ტარტუში. Და თუ ჩამოვიდა აქ შემდეგ კიდე ჩააბარა აკადემიაში ნიკოლაძესთან, იყო პირველი სტუდენტი ნიკოლაძის ანუ ქანდაკების კურსისა, რომელიც გაიხსნა აქ. Nikolaze იყო თავად როდენის მოწაფე, ფოლკლორისტიკის ფუძემდებელი. ხო ახლა მარტო ეგრო იყოს უკვე კმარა. Albat, ხო, ცალკე და ცალკე ეს ლიტერატურა, რა ვიცი, ხა დაწერილი 19 საუკუნის ქართული ლიტერატურის ანთოლოგია, კრიტიკოსი იყო და ამტკიცა მაგან აირის, რომ ხევისბერი გოჩა იყო ეგეთი აზრი, რომ არ არის დაწერილი ვიღაცამ გააჟღერა ყაზბეგის და ეს დაამტკიცა ლინგვისტურად, რომ ეგ არის ყაზბეგის დაწერილი. აკადემიის ის იყო, ხო, რექტორი. ისე მართლა ამდენად მრავალმხრივი ხელოვნების მუზეუმის დირექტორის მოადგილე იყო. ეს კი ამ ბევრ გაზეთს უშვებდა, ეს ქართული სიტყვა, ხო? აი უამრავ რამეს ეძებოდა რა ეს ადამიანი და ამას აგვარებდა, ახერხებდა. ეხლა მაგის ლექციებზე რაღაც ზღაპრებს ყვებია, სასწაულებს ისე ატარებდა ამ ლექციებს უნივერსიტეტში. ხო, რა ვიცი, ნუ აი ეს და ყველაფერი აი ამ 40 წლამდე ფაქტიურად ამ ასაკში, როცა კიდე რამდენი ალბათ შეეძლო და რამდენ საინტერესო, რა ვიცი, სტატიას ნანაშრომს გააკეთებ. ახლა რა ბრალდებით ხვრიტავდნენ მაშინ ხალხს, გასაგებია, ხო, ეს აბსოლუტურად. მაგრამ ის რომ დაიბარეს და მე როგორც გვითხრეს, იყო რომ ვახტანგი ატარებდა შავ ბაფთას. გალსტუხს ახმარობდა და ეგეთი შავი ბანდი ეკეთენ. რო დაიბარეს, უთხეს რომ შავ ბაფთას რატო ატარებო საქართველოს გლოვოფო? და ნუ მაგისთვის გასაგები იყო, უკვე ეტყობა და უთხრა, აბა წითელსო, ლენის წითელი ბაფთა ქონდა, ის კულკლოუნი ხო არა ვარო, წითელი ბაფთა მეკეთო, ზოდად აღარც მოსულა, ასე ვთქვათ. და ერთადერთი აი რაც ვიცით კიდე, რაც მამაჩებს მერე უთხრეს, ამ ბევრი წლების მერე, რომ როგორ თურმე ვიღაც კაცი მჯდარა მაგასთან ერთად საკანში და როგორ შემოიყვანეს მუხლებ გადამტრეული და როგორ ასწავლიდა, ანუ როგორ უნდა მოითმინონ ტკივილი, რომ უნდა არ უნდა ისუნ თქო ამ დროს, რომ ეთქობა ჟანგბადი ნაკლები მიდოდა და ტკივილს ნეგარეთ შემზარავე ის იყო, როცა ეს გავიგეთ, რომ ეს მუხლები გადამტრეული, ესე იგი რაღაცაზე რომ ხელი მოაწეროს, ხო, და არ მოაწერა, არ ჩაუშვა ვიღაცეები და შესაბამისად ერთ კვირაში მერე დახვრიტეს. ერთადერთი საფლავი იყო უცნობი და მერე აი მამადავითზე გააკეთეს ამ რეპრესირებული დაკარგულების ერთიანი საფლავი არის, სადაც აი ისინი საფლავიც არის ციან და იქაც სხვა ვახტანგ გორდაშვილი არის. რაც ხნის წინ გაკეთდა და მამაჩემისთვისაც და ჩვენთვისაც ვახტანგ გორდაშვილი იყო სიდამონერისთავის პორტრეტი, რომელიც კიდია და სტალინი ქეოდ ბერია იქნება იძახიან და არი და რაღაცები გაკეთდა მაშინ ბერიას დროს საქართველოსში, თქვა ბუნებრივი რაღაცები კეთდებოდა, მაგრამ ხა მე ვერ უშვებ ჩემთვის მიუღებელია, თუნდაც ერთი სიკვდილი ყველა ტირანი და ყველა დიდი პოლიტიკოსი ფაქტიურად საშინელებს ჩადიოდნენ, ხო, ხა ეგ სხვა თემაა და რა კუთხით განიხილავ, ხო? ეგ არის, მაგრამ მე პირადი ჩემი არანაირი სიმპათია არ გამაჩნია. გაზრდილი ვარ იმ გარემოში, რომ იყო ამის სიძულვილი და ეხაც ამას ვებხრობი და რა ვიცი, მე არ ვთვლი, რომ საერთოდ არ მიმაჩნია რა ადამიანი, რომელიც თუნდაც ფანქარი აქვს, ლურჯი და წითელი და ეგრე მოაწერს თუ ისე მოაწერს, დახვრიტო, არ დახვრიტო, ეგრე წყვიტო ადამიანის ბედები, რაც არ უნდა იყოს, რასაც არ უნდა აგებდე, რა ვიცი, მე არასწორად მიმაჩნია. აი ეგ როგორ შეიძლება გაამართლო, რითი უნდა გაამართლო, რომ ეგეთი აი ეს ხალხი, ვინც განათლება მიიღო საზღვარგარეთ, ვინც იყო აბსოლუტურად ახალგაზრდები ჯერ ესეთ, უნიჯერეს ხალხი, ხო, ეხა იმისი არ იყოს პეტრე ოცხელის ისტორია, რომ გაიგოთ, უბრალოდ სადილზე აიყვანეს, იმიტომ რომ ვიღაცამ ხო წამოჭამოთო და უცნობ სიტუაციაში აღმოჩნდა და რახანით იყო გააქანეს დახვრიტეს 27 წლის გენიოსი ადამიანი, ხო? ეხა ნუ აი რაზეა ლაპარაკი, ხო, ნუ რა არის ხარძე ღირს თქვა, ანუ რას მივახციეთ ეგეც იმის ხარძე, რომ ესეთი მართლა გენოფონდი მოსპე ფაქტიურად, ხო? რისთვის? რა იდეისთვის?
ახლა მამაჩემს დედა გადაყვა მშობიარობას, ეგ იყო საოცარი ქალი, რომელსაც ყავდა მანამდე ორი შვილი გოგო და იცოდა რომ არ შეიძლება მშობიარობა, იმიტომ რომ თირკმელები აწუხებდა და მაინც გააჩინა, ვინაიდან ვახტანგს ძალიან უნდა ბიჭიო და ალბათ შეიძლება ბიჭი იყოსო. აი ეგეთ ვთქვათ რისკზე წასული. იმშობიარა გააჩინა ბიჭი და გარდაიცვალა. მოგოდ გადაყვა მშობიარობას, ამდენად მამაჩემს არ ახსოვდა დედა და мама იყო 2 წლის როცა დაიხვრიტა და ფაქტიურად მე უნცროსმა დამ ვერ გადაიტანა დედის სიკვდილი და ცოტა ავად იყო ისიც და დარჩა ლეილა 14 წლის გოგო, ვისაც ვინც გაზარდა მამაჩემი ფაქტიურად და დიდედა, რომელიც ნაცავები კიდებულებრივია, მაგრამ პრინციპში აი ლეილა, რომელიც იყო როგორც დედა 14 წლის გოგო. რაც ეხება დამოკიდებულებას, ეგ იყო ტრის შვილი, ასე ვთქვათ. და აი ეგრე ქუჩაში არის სამებოდა ხალხი, ეშინოდათ და ერთადერთი ეს ძალიან ისეთი ისტორია, ნიკო სამადაშვილი პოეტი, რომელიც იყო ვახტანგის მეგობარი, საოცარი პოეტი და ბუღალტერი იყო. ფაქტობრივად მუშაობდა და აი ეს მოდიოდა ხოლმე და აი ხანდა ლინგოროყვას ქუჩა, ხო? აი იქიდან ამოდიოდა ჩვენი სახლი, ეგრე თავში იდგა, შორიდან ყვიროდაო, რომ კოტეტიშვილებო გამოდი თქვენთან მოვდივარ. ვისაც არ ეშინოდა და აი ნუ ამ ხას უსვავდა და მოქონდა ხან караკი ხან რაღაც. ეგ იყო ერთადერთი კაცი, რომელიც ეგრე ხმამაღლა ყველას გასაგონათ ანუ მოდიოდა. და სხვა მხრივ ეგ იყო რაღაც კატასტროფული დამოკიდებულება, ხა რაც ვიცი. და ის კი არა მამიდაჩემი მახსოვს და აი იყო რომ რაღაც ანეკდოტს რომ მოყვებოდნენ, ან რაღაცა რომ ჩუმად რომ არ გაიგოს არა. так მარტივად ეშინოდა ხალხს გვერდზე დგომა, გამოჩენა, იმიტომ რომ იქ იყო, ну, რაც ხდებოდა ხო, როგორც აპატიმრებდნენ. აი ამ რაღაც გაჭირება გამოვლილი ხალხი ეს ნათესავები წინ იყვნენ, რა ვიცი, არავინ არ გაბოროტდა არ. მაინც საოცარი ხალხი იყო, რა ვახტანგი ამას ძიათ რაღაც ინტერვიუც იყო ჩემთან, ყავა, დილის ყავა თუ რაღაც რო არის და ვისთან ერთად ისურვებდი, ცოტა ისე ვიფიქრე, ალბათ papa ჩემთან ერთად რო დამელია, უბრალოდ მესაუბრა. ჩემთვის იმდენად, თქვათ, მესაინტერესოება.